ჩვენი მოთხოვნა არის დავით ბეჟუაშვილი და ნაციონალური მოძრაობის ახალი პროექტი, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ მოქმედი გამგებელი საკრებულოს თავმჯდომარე გადადგომას აპირებენ და მის ნაცვლად, ანუ საკრებულოს თავმჯდომარე გამგებლად განიხილებიან ისეთი კანდიდატები, რომლებიც არ იყვნენ ქართული ოცნების წევრი, არავითარი რეპუტაცია არ გააჩნიათ რაიონში. ჩვენ გვყავს ჩვენი კანდიდატები, უფრო სწორედ რამდენიმევე კანდიდატი, რომელიც შეირჩევა მას შემდეგ, როდესაც ამათგან მივიღებთ თანხმობას. ქართული ოცნების კანდიდატია, ხო? კი, რა თქმა უნდა, ის ვინც იბრძოდა, ვინც შემართებით იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში. ჩვენი მოთხოვნა არის ერთი. შეეშვრა ნაციონალები გამგებელი საკრებულოს თავმჯდომარე სპექტაკლების დადგმას. მითომ ეხლა აპირებენ გადადგომას და თავის ადგილზე სვამენ ისევ ნაციონალებს ქართული ოცნების სახელით. და იმ პარტიების სახელით, რომელიც ქართულ ოცნებაში კოალიციაში არის გაერთიანებული. ჩვენი კანდიდატი არის ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრი, მიხო ჩომახაშვილი. 9 წელი აგერ არიან მუშაობენ, ეხლა კეთილები რომ გავიდნენ. არაფერი არ გაკეთებული. ბექა. რა.